სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა 2013 წლის მუშაობა შეაჯამა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. ლევან ყიფიანის განცხადებით 2014 წელს სამინისტროსთვის პრიორიტეტული მიმართულებების საკანონმდებლო ბაზის სრულყოფა და სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარებაა. სპორტული ინვენტარის გარიგება რეგიონის 13 წელს ძირითადი მედლები მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატებზე ძიუდოისტების და მოჭედავეების ხარჯზე მოვიპოვეთ. განსაკუთრებულად სურს აღნიშნო ძიუდოს ეროვნული გუნდის წარმატება მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატებზე. რა თქმა უნდა, ჰქონდა პრობლემები და საარჩევნო პერიპეტიებისას პიროვნული დაპირისპირებებიც მრავლად იყო, თუმცა სამინისტრომ იხელმძღვანელა ფედერაციის შიდა საქმიანობაში ჩაურევლობის პრინციპით და შემოიფარგლა რეკომენდაციებით. 2014 წელს, რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმავთ, უნდა გქონდეს ახალი კანონი სპორტის შესახებ და აუცილებელია, რომ ეს კანონი არეგულირებდეს იმ ურთიერთობას, რომელიც დღეს ცოტა არ იყოს უკანარი, იმიტომ რომ სპორტსმენები წინ მიდიან და კანონი ვერ მისდევს სპორტსმენები მცველები და ეს პრობლემებიც, რომელიც თავს იჩენს ამ ბოლო ხნის განმავლობაში, იგივე ფედერაციებში, იგივე კლუბებში, ეს სწორედ ამ კანონმდებლობის არასრულფასოვნება შემიძლია დავერქვა და მისი ბრალია.